Orșebatie adresa ativului simbol că s-a umorit peste o vreme spus pandemie din dinare, mâna ne-a putut să ne satumim în vreme stradie. Ecaterina Picaradze s-a așchiris la medicină centrist directora Dainișna, informația BMG stavat Ecaterina Picaradze în Daouda Stura, iar ce bază de cutai se sarte și urso universitetis rectoris Motkilet, universitetis sa medicină mimerturle betis Hemzgonulops, adrunul terapiei centrist clinicul național sa salo hospitalisada, medicinis colis proiecte, psomelic universitet și Hurcildeva. Orieta schramet, orieta soțterț, lepșie Ecaterina Picaradze, o sacartul s-a ocupire bulii teritoriei evident de multe și romice, am tălobit să de socialuri dat sus ministri. Guaxa Osmanam Deke, orieta schutmet, orieta schramet, lepșie ca urda, generalul directorii poziției Sachharis raionului Savatopopos Policlinicul Gaertiene Bașiholo. Orietes va orietes samet slepșic și șveicarie și mesamelul cu etnepșii hospitalului de sadezgoiul sectorii scanuitarebis consultantat Mușaobda. Ecaterina Ticaradze, ministrii postei orietes utstăiertitris bolus datelo medie și gavțerebuli informației, mizezi premier-ministri Irakli Garibașul Tendapiris Pirebaigo. Samrețul designer mezuiet Sikoliem s-a atebis sună moi bisede sam ca ulebi șemde, am girat ceante bis design zei mușava, Robert Sikolies, Facebook, Gordidan, Htebet Snobili, Mart Kuthedi, Pormis, Hel, ceante biromelic, metaliste talebi, ta brandi sa hmișnoli, asociat, Ariska Pormebuli, șezgudul raudenubita, gamușebuli, ceante bit ravis gana, adam za debuli, da mati pasi, șuida samostati, Laria, un ravit agonism cemelic, hadi, ahleik, ne urotrebit, concentrire buli si ahleze, cine ce, henanis provincie și arheologe magmo, cine zbrinjeos, hanis da carbuli, Kalaki, romulșit sumcire, schraeli turi aklodamari, șemurcenili, am ieșit saheb, life sciences, șanis dinastiei, perioadis aklodamari, arheologi, mai povest, nepriti surpasi, nak etobebi, muhatulik, eramika, da sami etasit list inandeli, sasmisebi. Erter aklodamari, ahmucenili, brinjaus, gandam za debuli etlis, nacilic, sul aklodamari, ura samde, artefacte i povest, savaraudot, sam kvadratul kilometri, spartobis, civili kalaki, calke, saham tiposte de kalaki, gahtat, romulșit, șanis dinastiei, da probișem de kharkis, kadahta da agis. Am să fiu Jennifer Garneri, Electra Ross dau brunde bam, și să fiu de Hollywood Reporter, iar să cămătăm și informații de Garneri am gândit mesa me Deadpool și tămășeps mai nes personajul cu orice gane să fie rata o carieră și orice să am tălsta Electra și romelit să cânăm bze orice scut tăls cămă vede cu axos Ryan Reynolds este film și așa de cămă ce deba Hugh Jackmani romelit să am Rose Ross și așa rulăm Deadpool mesa me nătile ecrane bze orice să uțta otrițile să mai scămă vede rat cămă unda a cât salien didi molodini om rovit acuani sunt semnele caus am concretul ecranizației. Zadvort Tsxadia samotivatsio khazistvis mishnolovani informatsiis misaghebat nakhot gadatsemis anonsi da sul randomime tsutshi gibrundebit zainteresu stumartan ertat dagolobit. Sakmiani kuiris da orshabati dgis dasetskis khalebis narativit fakzelebda BMG-s gamorchoul teleproektshi 10 ivlis 11 saatsa da 30 zudzeveli sakmian kalbatonebs Salome Moistrapishvilis da Ekaterine Orjonikidzes. Germanul Pondish Parkasse s-a cartfeloși orietă zorit lidan aris arbut genidi. Am jamat organizația Actiuriam Soplios Ormuz de Totkmet Kwekanashi, orese medim imdinere de dasrule buli proiectit. Organizația s-a cusim tavari mimartuleba, cane da finanseba regionul da finanseba, țire de sașolo businessis da finanseba, instituțiuri gazliereba, unarebis ganutareba, finansuri ganetleba. O promet details Pondish Sakmiano bazeda ugo s-a cartoloși ganhorțiele bulda gansa horțiele. Bol proiectepse, Kalebis narrativis pirdapir eterši Shparkasses sakartvelos tsarmomadgenlobis direktori Salome Moistrapishvili moguqveba. Pakurianis gavintarebis saagentos sakmianobis dziritadi mizania rogorc kvekanashi ise mis parklebs garet daba Pakurianis da sopheli didi mitarbis interesebis ekologiuri usaptqvebis printsipebis datsvis gatvalisinebit daba Pakurianis da sopheli didi mitarbis gavintareba Pakurianis gavintarebis saagentos khamzvanelis tanudebobaze konkursis tsesit 2021 tslis dekembridan Ekaterine Orjonikidze dainishna ra aris saagentos sakmianobis mizani da dziritadi mimartulebebi ra problemebi iqo Pakurianshi saagentos shekmnamde, ra gadaijra da kidev ra miznebi aks dasakhuli Pakurianis gavintarebis saagentos. Agretve, rogor mimdinareobs mzadeba Pakurianshi 2025 tslis olimpiadistvis. Am da sva araert mishnolovan mimartulebas. Kalebis narrativis pirdapir etershi Pakurianis gavintarebis saagentos tavjdomarestan Ekaterine Orjonikidzestan ertad ganvikhilavt. Siehlebit, Kalimezar Mebis, Shesakabda, Matis, Akmiani, istorie, Bitkovul Samu Shotkes, Susta Tertmecat, Sada, Odzdat, Sudze, BMG, Spirta, Pireter și Delegata Cema, Promulicarunda Gamukchet, Kalibis narrativi Guanca Lagidze, Stanestat, Kuipovet, Da Gamukovit, Amarhebze, SBMG.
Chemtis ძალიან საყვარელი რესპონდენტი გვესტუმრა ნარატივში, მწვანე დაფინანსება, რეგიონალური დაფინანსება, მცირე და საშუალო ბიზნესის დაფინანსება, ინსტიტუციური გაძლიერება, უნარების განვითარება, ფინანსური განათლება და ეს ყველაფერი ერთ სივრცეში, რას საქმიანობს Sparkasse საქართველოს და რა შედეგზე ორიენტირებული სალომე მოისტრაფიშვილი პირველად არ სტუმრობს ნარატივს ხადია Sparkasse საქართველოს წარმომადგენლობის დირექტორი ნარატივი სალომე უღმეს მადლობა კიდევ ერთხელ მობრძანებისთვის ქალების ნარატივში როგორც ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვან საკითხებზე ამახვილა ყურადღებას და მოტივირებულები ვრჩებით შენი სტუმრობის შემდეგ. ახლა როგორ გსნობ თავს ჩვენ სტუდიაში, აქ არ გქონია ჩვენ საუბარი. არა, ეს პირველად ვარ აქ თქვენთან. დიდი მადლობა მოწვევისთვის კიდევ ერთხელ. Დიდი მადლობა მოგწონებისთვის. კარგად გრძნობ თავს, დიდი მადლობა. ძალიან საინტერესოა მას შემდეგ რა შეიცვალა სალომეს საქმიან ცხოვრებაში, რაც ერთმანეთი არ გვინახავს. გავიდა უკვე წლები, რაც ბოლოს ვისაუბრეთ ნარატივში. ეთერს გარეთ გვიწევს ხოლმე ძალიან აქტიური შეხვედრა სხვადასხვა აქტიურ საკითხებთან დაკავშირებით და ძალიან მახარებს, რომ ჟამთა აღმწერლობა არ ჩერდება ამაზე და ეთერს გარეთაც შემიძლია სწორედ იმ საქმიან ნაბიჯებს მივადევნო თვალი, რასაც სალომე მოისტრაფიშვილი აკეთებს ქმედითად, თუმცა ეთერში აუცილებლად უნდა დავაფიქსიროთ რა იყო ბოლოს, რა პირობები დავტოვეთ. Da, დღეს უკვე რა შესრულებული საქმით მოვედით. კი. А ჩვენ ბოლოს რო ვისაუბრეთ, წინა პროექტზე ქონდა მასში საუბარი, რომელიც ფინანსურ განათლებაზე იყო ორიენტირებული და მაშინ ჩვენი პროექტი ფინანსურ განათლებაზე ყველა ასაკისთვის, განსაკუთრებით შესაძლოა უფრო სასკოლო და მცირე ასაკის აუდიტორიაზე იყო კონცენტრირებული. ახლა ქონდა მე კიდე პერიოდი აი კოვიდისა და ომის, იმიტომ რომ გადალახვები. კი, ჩვენ შეგვეხო, იმიტომ რომ უკრაინა ჩვენ რეგიონის პროექტში შედის, რეგიონალურ პროექტში შედის და შესაძ ამისაც ამბე რაღაცის გადახედვა მოგვიწია და შეცვლა. მაგრამ მე ეს როგორ რაღაც მოვერგეთ ასეთ სიტუაციას და იანვრიდან დავიწყეთ უკვე ახალი პროექტი, რომელიც სამეწარმო განათლებაზე ძირითადად კონცენტრირებული, მწვანე დაფინანსების თემებიც არის, კლიმატის რისკის თემებიც არის, რაღაცა ისეთი დოზებით, საქართველოს რელევანტური დოზებით, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია ესეც. და ძირითადად სამეწარმო უნარჩვევების გაძლიერებას არის ორიენტირებული რეგიონებში. როგორ მოხდა თანამშრომლობა Sparkassesა და სალომეს შორის? ჩვენ მე ძალიან დიდი ხანი ამ ორგანიზაციაში ვმუშაობ, მე 13 წელია უკვე. და მაგას ვფუმრობ, რომ არ მეტყობა. არ მეტყობა, ეს დიდი ხანია რა ქონ. რა ძალიან დავატყოთ მნიშვნელოვნად. ხო, არა, ასაკზე არ მეტყობა, თქო, ვიძახი, რომ ძალიან ახალგაზრდა დავიწყოთ. ჯერ თავიდან დავიწყე ძალიან დაბალ პოზიციებზე, უფრო ადმინისტრაციული მართულებით, შემდეგ უკვე ადგილობრივ თემებზე, ადგილობრივი ექსპერტის პოზიცია გვაქვს ჩვენ, შემდეგ უკვე ახალ პოზიციაზე რაც ვართ. და ჩვენი პროექტი, ხო, პროექტები გააჩნია Sparkassesის ბევრი სხვადასხვა ტიპის პროექტი აქვს და Sparkassesი წარმოადგენს გერმანული ფინანსური ჯგუფის წევრს, წევრ ორგანიზაციას და ერთ-ერთი უმსხვილეს ფინანსური ჯგუფია გერმანიაში. და ჩვენ ქვეყანაშია Sparkassesი წარმოადგენს. თვითონ ფონდი ჩვენი წარმოადგენელი არის 50-ზე მეტ ქვეყანაში, 52-ში ამ წუთისთვის, მაგრამ პროექტები ყოველდღიური ხურება ხან იხსნება გააჩნია და დღეისთვის 30 წელს არის ორგანიზაცია და დღეისთვის სადაც 200-ზე მეტი პროექტი აქვს შესრულებულიც და მიმდინარე ჩათვლითაც. და თვითონ ფონდს აქვს ეს განსხვავება, რომ თვითონ ბანკი Sparkasse მხოლოდ გერმანიაში საქმიანობს, ხოლო ფონდი ამ გერმანულ გამოცდილებას მხოლოდ საზღვარგარეთ აზიარებს, ამიტომ ძირითადი ჩვენი, ამიტომაც არის, რომ ძირითადი ჩვენი რესურსი ფონდის მობილიზებული არის საზღვარგარეთ და ამ 52 ქვეყანაში და ჩვენ ახლა აქტიური პროექტი რაც გვაქვს არის საქართველო, სომხეთი, უკრაინა და რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს ტაჯიკეთი, იმიტომ ცენტრალურ აზიის რაღაც ნაწილებშიც გვაქვს კომუნიკაცია და საქართველოზე რა კონცენტრირებაა სალონი? საქართველოზე ძირითადად ეს თემები რაც დავასახელე, სამეწარმეო და ფინანსური განათლება არის, მეწარმეების ფინანსური განათლება და მათი ფინანსურ რესურსებზე ხელმისაწვდომობის ხელშეწყობა. თუმცა ახლა ეს გერმანულ ფონდს რომ ამბობ, რაღაც შეიძლება დიდი მოლოდინები გაჩნდეს, რომ ჩვენ გრანტს გავცემდეთ ან ფინანსური რესურსით ვეხმარებოდეთ ვინმეს, მაგრამ სამწუხაროდ ეგრე არ ხდება. ანუ მე კიდე დიდი სურვილი მაქვს რომ ეგეთ ფორმატის ქონდეს პროექტს, მაგრამ არა აქვს. ჩვენ ძირითადად ვცდილობთ, რომ ადგილობრივ მოსახლეობას და ადგილობრივ მეწარმეებს ქონდეს ის უნარჩვევები და განუვითარდეს ის ცოდნა, ან ქონდეს ის ცოდნა და შესაძლებლობაც, რომ ადგილობრივ ფინანსებზე რაც არის წვდომა, როგორც ფინანსური ინსტიტუტების მიერ, ისე საერთაშორისო დონორი ორგანიზაციების მიერ, ამათთან ქონდეთ უფრო ახლო ურთიერთობა და უფრო ადვილად მიიღონ ის პროდუქტები. განაცხადებიდან იწყება სწორედ ამ პროდუქტის შექმნაც და განხორციელებაც სხვა სხვა პროექტის შესაძლებლობაც მნიშვნელოვანი. და ეტაპზე ხართ და რომ რეგიონებში ხართ კონცენტრირებული? ჩვენ ყველა, ანუ არის ეს კონკრეტული რეგიონი არ გვაქვს პრიორიტეტში, ნებისმიერ რეგიონში შეგვიძლია. თბილისი არ ვაკეთებთ აქცენტს. ამ წუთისთვის მაგალითად კიდევ ერთ გერმანულ ორგანიზაციასთან, GIZ-თან,
თანამშრომლობით გვაქვს პროექტი გურიაში და მცხეთამთიანეთსა და კახეთის რეგიონში. Ძალიან აქტიურ ფაზაშია ეს პროექტი. Ჩვენ ახლა იანვარში დაიწყო ესეც უფრო მასალების და კვლევების ეტაპზე ვართ და მურჩით ამ ეტაპს და ყავს ახლა შერჩეული რამდენიმე ორგანიზაციების და ერთადაც გვინდა რომ უფრო მეტი რესურსით მივაწვდინოთ ხმა, მეტი გზით და ხერხით მივაწვდინოთ ხმა მოსახლეობას. Და ასე ვთქვით, ჯერ ვიწყებთ, მაინც ქვია რომ ჯერ ვიწყებთ, იმიტომ რომ დიდი რაღაცას და აქტიური. Молодინი როგორია შედეგზე ორიენტირი? Молодინი, რა ვიცი, სურვილი გვაქვს რომ კარგი და მაღალი და სხვა შეერთ საქართველოს მიმართ თვითონაც სათა ოფისზე ძალიან მაღალი молодინი აქვს, იმიტომ რომ ჩვენთან ხო ჩვენ ქვეყანა პატარა შეიძლება პლუსიც იყოს ეს, იმიტომ რომ ადვილად დასაორგანიზებელია ბევრი რამ და ადვილია პარტნიორებთან ურთიერთობაც და დიდი მადლობა მათ სხვა შეერთ ამისთვის ბევრი სხვადასხვა კარგი პარტნიორი ყავს საქართველოში. Ჩვენ მაგალითად ძალიან აქტიურად ვეპარტნიორობთ საქართველოს ეროვნულ ბანკთან, ასევე აწარმოებს საქართველოს სააგენტოსთან, ჯიტასთანაც კიდე არის სააგენტო ასეთი. სოფლის განვითარების სამინისტროსთანაც, სოფლის განვითარების სააგენტოსთანაც თანამშრომლობთ ცოტა ისე ნელა, მაგრამ მაქაც გვინდა რომ უფრო გავაქტიურდეთ. პროცესები ნელა მიმდინარეობს, თუმცა შედეგზე ორიენტირებული მაინც ხართ. კი, თალსახართ. ხო, ეს ცოტა პატარა ბიუროკრატია გერმანული ჩვენს გვაქვს, რომ რაღაც პროცესები და მოაგვარო, ხელშეკრულებები, თემები განიხილო და ასე შემდეგ და ვცდილობთ რომ ბევრი სხვადასხვა, ნუ საჯარო უწყებებთან ძირითადად რა თქმა უნდა, იმიტომ რომ გრადობას სწორედ საჯარო უწყებებთან თანამშრომლობა განაპირობებს და შემდეგ უკვე კერძო პარტნიორებთან, ბევრთან, ესე ნამდვილად არ დამეთვლია, მაგრამ ბევრი სხვადასხვა სრულების ჩართულობაზე გავამახვილოთ საუბრად ხება, როგორ უნდა მოგმართოთ შპარკასეს და ძალიან საინტერესოა თავად პროცესი, როგორ იმართება დღეს უკვე სწავლის პროცესი და სწორედ აპლიკაციების შევსების პროცესი და რამდენად მოთხოვნადი. იცით რა, სხვადასხვაშორის აი GZ-ის პროექტის პრობლემებში ქონდა ზუსტად ეს, რომ პირდაპირ გამოაცხადეთ დარეგისტრირება ჩვენი Facebook-ის საშუალებით და ასევე პარტნიორ ორგანიზაციების საშუალებით ადგილობრივად მუნიციპალიტეტებში და ჩემნა გასაკვირად უფრო და დიდი იყო დაინტერესება სხვადასხვაშორის და ვერ შევძელით იმ რაოდენობის ხალხის გადამზადება, რამდენსაც სურვილი ქონდა. რაც კარგი, იმიტომ რომ კარგი რა, ანუ ცუდი ამ წუთისთვის, მაგრამ კარგია რომ პერსპექტივისთვის, ხო? იმიტომ რომ შევძლებთ ამ ხალხს შემდეგ უკვე ჩვენი მეორე პროექტის, აი ამ აქტიურ პროექტის ფარგლებში მივაწვინოთ ხმა და ძირითადად მაინც ვთქვით, რომ ადგილობრივი ორგანიზაციები იყოს ჩართული და პარტნიორები, იმიტომ რომ ჩვენ ესე ჩვენი რესურსით პირდაპირ ტრენინგების და განათლების მიწოდება გვიჭირს, მაინც ცოტანი ვართ, ოფისი პატარა. მაგრამ ანუ ჩვენი სოციალური მედია არის ვებგვერდია და ასე შემდეგ, ანუ მედიაში ესე წარმოდგენილი ვარ და შეუძლიათ რომ იქაც გაიგონ ჩვენი შესახებ ახალი ამბები და რა თქმა უნდა ვცდილობთ რომ ადგილობრივი ან მუნიციპალიტეტებში ადგილობრივი პარტნიორების საშუალებით მოხდეს ძირითადად ამ ტრენინგების მიწოდება, იმიტომ რომ ისინი უფრო იცნობენ ერთმანეთს, უფრო დიდი ნდობა აქვთ ერთმანეთის და უფრო ჩართულობაც უფრო მეტია მოსახლეობის და ესეთი რაღაცა კომუნიკაციაც უფრო მარტივია მათთვის. კომუნიკაციით, ჯანსაღი კომუნიკაციით იწყება სწორედ შეთანხმებზე ორიენტირებით. ფინანსურ განათლებაზე გავამახვილოთ ყურადღება, მაშინ როდესაც ძალიან დიდი რესურსი ჩადეთ და დრო ჩარდეთ და ძალიან საინტერესო პროექტები ქონდათ დაგეგმილი, რაც სწორად ქონდათ გათვლილი, რომ საბავშვო ასაკიდან უნდა იყოს გათვალისწინებული, მე ძალიან კარგად მახსოვს, არაერთი გადაცემა მიეძღვნა ცხადია ფინანსურ განათლებას, რომელიც კიდევ ერთხელ უნდა აღინიშნოს, რომ სწორედ საბავშვო ასაკიდან უნდა განვითარდეს უნარების კუთხით. დღეს რა შედეგზე შეგვიძლია საუბარი, საუბარი, რამდენად დიდი იყო დაინტერესება პროექტში ჩართულობის და დღევანდელი უკვე შედეგის თვალყურის დევნება თუ ხორციელდება და არის თუ არა დაბრუნება კიდევ საჭირო სწორედ ამ კამპანიებთან სამომავლოდ. ფინანსური განათლება ჩვენი ორგანიზაციის იმდენ მთავარი ნაწილი, ერთ-ერთი მთავარი თემა, ამიტომ ეს რომ სრულად დავტოვოთ ეს, დავასრულოთ ის პროექტი და დავსვათ წერტილი, ესე არ ვაკეთებთ ხოლმე როგორც წესი, ასე ყოველთვის რჩება ასე თუ ჩვენი არეალში ეს თემა და არ ესე თუ კი საჭიროებას ხედავთ, რომ კი ახლა ვიძახთ რომ მეწარმეებია ჩვენი პრიორიტეტი, მაგრამ თუ ხედავთ რომ მეწარმეებს სამეწარმეო განათლებამდე საბაზისო ფინანსური განათლების საჭიროებაც აქვთ, შეგვიძლია რომ ამითაც დავიწყოთ. მაგრამ თვითონ კლასიკური გაგებით ეს ფინანსური განათლების პროექტი რაც წინაზე ქონდა, ესე ცოტა პატარა სიამაყის უფლებას ვაძლევთ ჩემ თავს, რომ აი სასკოლო სასწავლო პროგრამაში შეტანილია ეროვნული ბანკის ძალიან დიდი ძალისხმევის შედეგად და ჩვენც პატარა წილი მივიღეთ ამაში და ძალიან ვამაყობ ამით, ასე რომ სკოლაში ისწავლება უკვე ეს თემა და საგნის ნაწილია. არის ახალგაზრდელობებიც, არის მასწავლებლები გადავამზადეთ სამოქალაქო განათლების 600 მასწავლებელი გადავამზადეთ ამ თემაზე და ძალიან ბევრი გამოცდილი ან ბროშურა, გამოცემა, თამაში, აპლიკაცია, ასე და ბევრი რაღაც მასალა არის
Salmisat, comida, temat Sanactu, Alur, Teba, Ronul Bank, Idrem, Dezanactu, Actiurat, Mihueba, temat Suzanazari, departament, Roman, Samaze, Mushaops, Dezanactu, Karkhal, Mushaopsikta, temat Roaris, de Ucragața, Irvatru, Vam, temat la paracomitorie, Tormeti, Tutmetit, Dan David, Tam, Temis, Amuceva. Și Roca Aramisa, Ubropta. Ha, da, nu scot termini, hoda, las Suzhoragața, Igor, da, Dresro, Esmaic, Mihocetro, Roca, după mai înțeleg temat, da. Iciena zi sa uber de scola și țaris, te tiragat arcșe de gat. Bașovic, Zalina, tu rotare în certuri, tu am mertul, am nerebis ganuitare, bașim, da, nu, da, bine, rom, sargebeli, absolut. Ia, am tau pe tans, am nerebis cu răspina, se vse, da, nu, hai, ești pragmatul, bine, da, mobilizăm, nu, am temat. Zalina, nu, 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 șede gen, proiecte, psa, că te vede, ta vidă, nu, gatul, este tot ce te gse. Trebuie să gat loga, cu samul, o sac mienu, bazem, e cadmul, e bze gat loga, schati, cu carga ce vise, ale, tu, ca, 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 On ce am pierdut profesorul arce, internet șorșari mișcă nașteva, că te dădeam cu ni. Da, că tu ești un șirat are. Cum e jurnalistica, am că am tare bun la șemde cu coe, șemde cu coe profesii trăți am cerut de rătuiți, alu că am organizat și știți, alu că am băut rătuiți, că finanțe mi-am arătat, finanțe organizate mi-am arătat, bita. Ahla, ahal, că am tot arătat, de zan să interesează tema, mi-am tot ahla unde David tot este să cât trebuie să cartoși. Anis climatista riscă, bise tema, romul zălian zălian, că nu e un tema, dar mi-am pierdut zângul, șemt că obrot, vitiro să cartoș, da, gansa cu trebuie regiune, și am tot cine de la ard gaz, trist, este rechim, mi-ți armiș și se strică climatul, la baza de arată, o titlă perspectivă de la paraco. Tu mi-ți auca titlă, ți-o te vine, nu cam o chitru să roate, pentru a-i dresa, ți-o uduga, tu ca climatul actorii, climatul ședege, bis probleme, birano. Tu ai knevat, aldi, doba ai knevat tu. Este să cât fie romelit, o altă Europa și mi-e mai curceba, tu mi-ți ai erterti, o altă zemlă, nu-l avani să cât fie, dar să-ți ne cam acolo. Argi, am azi rom sau vreo. Tikide, inac, urăștă, te germanul expert, eu caut, romelit, finanțul sector și ahta, te sam și așa, dar ce au tare, tam tema sunt dacă au șurat, mi-te rog, da, finanțe, vezi, mi-ar tu lobi, da, în saci roi, kneba, mare, finanțul sector, mai ți se producte, și stau azus, ca să cu toate regiunile și mă sahle obastro, ai set climatul risc, ai vis, ca în zarali, ai ridon, tau, idan, tu îndați, de energie, ca ușa, vândați, ca vole, zis panel, lobi, da, tam tare vole, bade, vici, se set, ostan, sau bade, vici, tu, ce tovani, am orice sistem, am vitu, asta e, indiferent ce a interesat temat, indiferent, mă sunt, kivne, ulia, am edan din dimensiunea microchips, rogorți cu acana miuhte, pentru a adresa și să cadă să cerele problema, da, să doar zarga da udept, hoale spusă zegistuși, da, am tot ce ce mi dau leba, ale psiro, agro, informația sa, am tema zera ce leba, pe ursro, tot am medica vergo, eu pro, sigur, mi se uga, trașe leba, gaget testa, nu partenerul ce a necesitat, mi va tuni not, ma. Să interesa organizația, pe randul de titularistine pentru a se încule, mi se pare lepsi, rașe de ghid stres cu absolut. Chartul e managementi, urat trebuie să concentrezi scutrit, tundat, să însămă mai multă perspectivă, să analizezi scutrit, am imar tu lebași. Ramdenet, aris mzaoba, tu cat magalitat business. Iți am scuip business a axu ca es sac mod magal donet. Scuip jos es ai cei care nu știu să amas xasete pe legat. Zali anga nu tare bolgox. Ragat să da mene zanti de șoale diari. Ce ușo ert mozachle stan. Axu ki tuna va dobari. Zali an magali rad argia. Ubrod mai zam tu ce me ar mai cuket ca stara trip. Irvel web mozaguare web problema taris ma dris este. Rad șeile ba da mene rad gasa că vom tura am business dresut gas problema. Roi trevan de li pinesuri mogeba da. Pricuhebe aqueno, si se ti magali da, nesha es adrat sota upro ragat piarisa da, ragat eset social asuzgelobis natsila da rčeba. Da, aktivur biznes sakmeanoba tverkhoda, tumca ideea este că tema zâmbetului acut are un concretul de zăcăm vreun pirebere organizației de poziție concretul în finanțul sectorului magalitat am tema vințem să cure baris să tău și sitea de mii de bancă și eronul bancă să cu salian argi să cumi
ანუ შედეგები ამ მხრივ, წვარენ დაფინანსების მიმართულებით ტაქსონომიაც აქვს გამოქვეყნებული, ნახა ESG-ს, ეს არის გარემოს, სოციალური და მართველობითი თემების, ახალი ტერმინია კიდე ეს ფინანსურ სექტორს. კი, ვრცელი, რომელიც ასევე ევროკავშირიდანაც მონდის ეს ინიციატივა და უნდა ვიყოთ შესაბამისობაში ამასთან და კარგი დეპარტამენტია ძალიან აქტიური, რომელიც ამ თემებზე მუშაობს და საკმაოდ პროგრესულია, რეგიონში ყველაზე პროგრესულია, სხვათა შორის მინდა ეს აღვნიშნო. ჩვენი ეროვნული ბანკი მაქვს და თემები წამოვიდა და აქტუალურია და მიხარია ეს, რომ ასე უბრალოდ მე ვფიქრობ, რომ ტემპი უნდა დავაჩქაროთ, იმიტომ რომ აი ყოველ სეზონზე ნახავთ შედეგებს და ცოტა ისეთი თემა ხომ რაღაცა. სალმე, ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანი თემებს ეხება. მე მახსოვს ეს, ამიტომ აღვნიშნე, რომ საქმიანი ცხოვრების განმავლობაში სალმე ყოველთვის კონცენტრირება საკითხებს არა მხოლოდ საკუთარ თავის განვითარებაზე, არამედ ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი საკითხების განვითარებაზე და რაც მთავარია, შედეგიანია ყველა პროექტი და ძალიან მახარებს საომავლო შენი ყურადღების კონცენტრირებაც ამ კუთხით, იმიტომ რომ ზუსტად ვიცი შედეგიანი იქნება. სალმე, ჟურნალისტიკა არ გენატრება? ჟურნალისტიკა ძალიან ცოტა ხანი იმუშავს, ხაშურშიც გერმანული ორგანიზაცია იყო. აკაც. კი, აკაც ქართულ მედიაში დი არ მიმშავე ეს აქტიურად, ასე რომ მა ძალიან საინტერესო საჭირო პროფესია და თემა. ან თქვენ ჩემზე უკეთ იცით. და რაც მე არ ვარ პროფესიული ჟურნალისტი, პივიქით, ანუ მე პროფესიული ჟურნალისტი არა. სამომავლო აი ძალიან საინტერესოა გადაცემის თვალსაზრისით, აი რა გადაცემას წაიყვანდა სალომე ვისტროფიშვილი. Ну, არ ვიცი. სამომავლო შეიძლება ყველაფერი მოხდეს და საინტერესოა ეს სამოქალაქო ცნობიერების ამაღლების მიმართულებით ალბათ. შეიძლება სამომავლოდ გავითვალისწინოთ ისიც, რომ სალომე ტელეეკრანებზე დაგხვდეს უკვე წამყვანის ამპლუაში. ყოველთვის უნდა დავტოვოთ რაღაც კითხვის ნიშანი მომავალი შეხვედრისთვის და რა არის ის სამომავლო მიზანი, რომლისკენაც მიდის უახლოეს მომავალში სალომე და რომელსაც ვისაუბრებთ უკვე მტკიცედ შედეგის ფარგლებში, კვლავ ქალების ნარატივში. ჩვენ ახლა ამ პროექტზე, ჩემს არსებულ პროფესიას რა მიუბრუნდეთ, ამ პროექტის ფარგლებში ვართ გერმანიის თანხების დაფინანსება გვაქვს შემდეგი წლის შემოდგომამდე. და გიგეგმება, ეს ძალიან სტანდარტული პროცესია, რომ ყოველთვის გერმანიის თანხა აფინანსებს რაღაც ეტაპობრივად პროექტებს და გვაქვს გეგმა, რომ გავაგრძელებინოთ ეს პროექტი, მოვითხოვოთ პროექტის გაგრძელება და იმედი მაქვს, რომ დაგუდასტურებენ ამას და ასე რომ შემდეგი ფაზაც ექნება პროექტს, სადაც უკვე ეს პირველი მოთხოვნითი საკითხები, რაც მოვაგროვეთ ინფორმაცია, გვექნება საშუალება, რომ უკვე პრაქტიკაში გადავიდეთ და უფრო აქტიურად ვაკეთოთ ის, რასაც დღეს ვაკეთებთ, უფრო ბერს მიიწვდეთ, ვიდრე დღეს. თქვენი მოთხოვნითი აქტივობები ყოველთვის ძალიან მტკიცე ნაბიჯებად გადაიქცევა ხოლმე, მოთხოვნა, რომელიც ძალიან מחარებს სალომე, ყველა ის თემა, რომელსაც შევეხეთ, ქვეყნისთვის მნიშვნელოვანია და სოფლისთვის მნიშვნელოვანია, თანამშრომლები, რომელიც სხვა სხვა ქვეყანაში ხორციელდება საქართველოდან და საქართველოზე კონცენტრირებით გვიბრუნდება, ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, თითოეული ჩვენთაგანისთვის და განსაკუთრებით ეკოლოგიაზე ყურადღების გამახვილება გამიხარდა დღეს, რომელსაც გავაგრძელებ საუბარს კვლავ ქალებთან. მედიში პირობას ვიტოვებ, რომ ხშირად გესტუმრები კვლავ. სალომე მოისრაფიშვილი, ასე საქართველოს წარმომადგენლობის დირექტორი, ერთ-ერთი რეგალი, სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, ნამდვილად საჭირო და მნიშვნელოვანი საკითხებით, რომელიც არ უნდა გამოგრჩეს ყურადღების მიღმა, არ უნდა დაგრჩეს და ყოველთვის უნდა ვიყოთ კონცენტრირებულები, სწორედ უკეთესი ცხოვრებისთვის, მტკიცე ნაბიჯების წინ გადადგმისთვის და ძალიან საინტერესო სწორედ ასეთი მოტივაციისთვის, რომელიც დაგვიტოვა დღეს სალომე. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ ვბრუნდებით, მე როგორც საინტერესო თემებზე სასაუბროთ და გავხდით. ყველასთვის საყვარელი მთის კურორტის განვითარებაზე ნარატივით ვამახვილებთ ყურადღებას და ეკოლოგიაზე ზრუნვის მნიშვნელობას მორიგა თულსვამთხას, ეკატერინე ორჯონიკიძე, ბაკურიანის განვითარების სააგენტოს თავმჯდომარე, გადაცემის სტუმარია. ეკატერინე, მოგესალმებით, უკმაყოფილო მადლობა ქალების ნარატივში გაერთიანებისთვის, ძალიან სასარგებლო საქმიანობისთვის, რომელსაც წინ უძღვის საინტერესო ისტორიაც, რატომ ხართ დაკავშირებული სწორედ ბაკურიანთან და რატომ ხართ სწორედ ასეთი სიყვარულით შეპყრობილი ამ საქმესთან მიმართებაში, რომელიც საქმეზე შედეგიანად აისახება. როგორ გზნობთ ჩვენთან პირველ რიგში? მოგესალმებით, პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის და შესაძლებლობისთვის. დიდი მადლობა მოგზენებისთვის. არა, ჩვეულებრივად რაღაცა ძალიან უშუალო გარემოა და მეგობრული. მადლობა ამის აღნიშვნისთვის. ბაკურიანის განვითარების სააგენტოს საქმეების მთავარ მისიაზე უნდა ვისაუბროთ. საინტერესო, როდი შეიქმნა სააგენტო და საინტერესო, კიდე უფრო მეტად საინტერესო, როგორ დაუკავშირდით სწორედ საქმეების ცხოვრებით სააგენტოს, იმიტომ რომ როგორც უკვე აღნიშნეთ, ეთერს გარეთ შევიქმნით ის წარმოდგენა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია საქმის კეთების დროს, საქმე როცა გიყვარს, განსაკუთრებული სულისკვეთებით უდგები და შედეგიც კიდე უფრო მარტივად მოდის, რა თქმა უნდა დიდი შრომით, თუმცა სასიამოვნო შრომა მაინც
გვიმარტივებს, რომ იმ გზას, რომელიც უნდა გავიაროთ შედეგამდე. Რა არის ის მთავარი თქვენი სიყვარული დამაკავშირებელი, აქედან მინდა დავიწყო სააგენტოსთან და რა გაძლევთ მოტივაციას ბაკურიანის განვითარებაზე ზრუნვისთვის? Მოგახსენებთ, ბაკურიანის განვითარების სააგენტო შეიქმნა 2 წელზე მეტია. Მე დავინიშნე აქ ერთი წელი, რაც ჩამოყალიბდა მთლიანად სააგენტო თავის ყველა მიმართულები და სამსახურით, ივნისში გახდა ერთი წელი. Და რა თქმა უნდა, როცა იქმნებოდა სააგენტო, ეს გაჟღერდა და მეც აქტიურად ვიყავი ჩართული და თავიდანვე მინდოდა, რომ გამხდარიყავი ამ სააგენტოს ხელმძღვანელი. რატომ? იმიტომ, რომ მე დავიბადე და გავიზარდე წაღვერში და ბაკურიანში და ბავშვობიდან ხა, ნუ მოგახსენებთ რო როგორი სენტიმენტები გაკავშირებს მერე იმ ადგილთან, რა თქმა უნდა, მე მაკავშირებს სენტიმენტები წაღვერთან და ბაკურიანთან. კი ბატონო, ვინც ერთხელ მაინც ისვენებს და იმათ აკავშირებს და ხა მე რო იქ სკოლა დავამთავრე, გავიზარდე, რაღაცნაირად ჩართული ვიყავი ამ სათხილამურო სფეროში, იმიტომ რომ ოჯახი მოთხილამურეები მყავს, мама დღემდე მოთხილამურეა, ძმები ყოფილი მოთხილამურეები. Თავადაც, რა თქმა უნდა, მოყვარული და ვარ სათხილამურო ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტიც პარალელურად. Dar o să mă învige și mă tauzeba, radkvaunda, ahvtovane bicehti, imitoro, bakurian și cuela problema, ari cemtvis, ძალიან ტკივნეული, მნიშვნელოვანი, ნაფიქრიმაკ და ნადარდიმაკ ამ ყველა პრობლემაზე გადაჭრის გზებზეც და ამიტომ აი ძალიან სიხარულით შევხვდი ამ და ასეთივე სიხარულით აგრძელებ ამ პოზიციაზე მუშაობა. აი ასეთივე სიხარულით ყველა მეკითხება, არ იღლები და აი საღამოთი რომ მოვდივარ წაღვერიდან დავდივარ ბაკურიანში, ვამბობ რომ აი კიდე ხა რომ მითხრა რომ დაჯექი მანქანაზე წადი ბაკურიანში, თავიდან დავიწყებ იმ დღეს. იმდენად მინდა რომ რაღაცა შევცვალო ბაკურიანში. რო დავინიშნეთ, ვიყავით სამნი და დღეს ვართ 80 7. Ანუ ძალიან დიდი დაინიშნეთ 2 წლის წინ? Არა, 2 წლის წინ არა, 1 წელი გახდა ივნისში, მე იანვარში დავინიშნე 22 წლის, მაგრამ ივნისში გახდა 1 წელი, რაც ჩამოყალიბდა მთლიანად ეს სააგენტო თავის სამსახურებით. Და ასე მნიშვნელოვნად გაიზარდა გუნდის პროფესიონალთა და საქმიანობაც და სხვა შორის ამ პერიოდში მსოფლიო ჩემპიონატიც იყო ბაკურიანში, რაც ძალიან სასიხარულო იყო მთელი საქართველოსთვის და არა მხოლოდ საქართველოსთვის. საერთაშორისო ადამიანების ჩართულობა ძალიან მნიშვნელოვანი იყო, ახალი მეგობრების და კომუნიკაციების გაჩენაც სამ მიმართულებით. Საინტერესოა თქვენ რამდენად კმაყოფილი ხართ ჩემპიონატით და რა ბენეფიტები მოიტანა ამ? კი, ეს იყო უმნიშვნელოვანესი, იმიტომ რომ პირველად საქართველოს ისტორიაში ჩატარდა სათხილამურო მიმართულებით მსოფლიო ჩემპიონატი ბევრ სახეობებში და ძალიან ბევრი სტუმარი ყავდა, როგორც სპორტსმენი, ასევე გულშემატკივარი და ჟურნალისტი, სადღაც დაახლოებით 2007-მდე უცხოს უმასპინძლეთ. რა თქმა უნდა, ერთ-ერთი სააგენტოც იყო, რომელიც კოორდინაციას უწევდა მთლიანად ამ მსოფლიო ჩემპიონატს და მთლიანად ყველა სამსახური ჩართული იყო ყოველდღიურად და რა თქმა უნდა, ძალიან დიდი ბენეფიტები მოიტანა, იმიტომ რომ ცნობადობა აიწია, სადღაც 150 მილიონამდე ადამიანი უყურებდა ამას პირდაპირ ეთერში და მე ძალიან მიხარია, ცოტა ხნის წინ შვეიცარიაში ვიყავი რაღაც სამუშაო ვიზიტად, ჩემ კოლეგებს შევხვდი სათხილამურო კურორტების, ჩემს კოლეგებს და ყველა აღნიშნავდა, რომ თვალს ვადევნები და იყო ძალიან მაღალი დონე და აი სრული კოორდინაცია ჰქონდა ეკონომიკის სამინისტროს, თისტრასების კომპანიას, სათხილამურო ფედერაციას, ადგილობრივ ხელისუფლებას და ეს შედეგიც იყო ხელშესახები. ჩემპიონატის განმავლობაში შედეგი ძალიან იყო ხელშესახები, ნამდვილად ყველგან სოციალურ ქსელში იქნებოდა თუ სხვა მედიაში თავადაც ახსენეთ, შუქდებოდა სწორედ ბაკურიანის არაჩვეულებრივი მიმდინარე პროცესები, თუმცა საინტერესოა დღეს უკვე იმ საცობებს რა უნდა უყოთ გზაზე, რო ხვდება ჯერ მარტო საქართველოს მოსახლეობით. საინტერესოა ცნობადობა თუ არის გაზრდილი მას შემდეგ, რა თქმა უშუალოდ რა თქმა უნდა ხართ ჩართული პროცესების თვალყურის დევნება და როგორია სეზონური ჩართულობაც უკვე უცხოეთიდან შემომავალი ტურისტების? მოგახსენებთ, აი ზოგადად რაც მოვედი, ყოველთვის ვაპელირებ და დღესაც განმეორდები, რომ ბაკურიანი უნდა გახდეს 4 სეზონის კურორტი და არ შეიძლება მარტო ველოდოთ ზამთრის სეზონს, იმიტომ რომ წელს მაგალითად თოლმა საერთოდ დააგვიანა და მოვიდოდა თუ არა, ისიც არ ვიცოდით. აქედან გამომდინარე, ყველა მოლოდინში იყო ცისკურები. ხო, რა თქონა, ძალიან ბევრს ფიქრობთ და ვშრომობთ, აი მე დონორებთანაც გავმართე შეხვედრა, რომ დავინიშნე, რომ მათი მხარდაჭერა აუცილებელია. ეხა ჩვენ არ გვაძლევს ბიუჯეტი იმის საშუალებას, რომ თქვა ყველა პროექტი ბოლომდე განვახორციელო, თუ არ იქნებიან დონორები ჩართულები. აი რა შეეხება ხა საცობებს, წელს მეტნაკლებად განტვირთეთ ეს საცობი, იმიტომ რომ მე პირადად შეიძლება ეს ხმამაღლა თქვა, ინიცირება გაუკეთე კანონს, რომ ზამთრის საბურავე, ზაფხულის საბურავით არ მოხდეს შესვლა სათხილამურო კურორტებზე და წელს კანონი ვერ მოესწრო, თუმცა უკვე ზამთრისთვის ეს კანონი შევა ძალაში და როგორც დანარჩენ ცივილურ მსოფლიოში გაკონტროლდება, რომ ზაფხულის საბურავით აღარ გადაადგილდება მანქანები, რომელიც არის პრევენცია როგორც საცობის, ასევე საგზაო
Da, îmi scăpăsi probleme, bine, mi-ți oră, răgătnet aruici, ca să îți lepși, ver cherchte boda, am probleme, bine, scădăcura, da, și mi-ți lepșt cu ațalia nise, amagatro, es probleme, bine, scădăcura, scolis, mșe ne bolba, daici treba, agustos bolos, mi-ți oră, cota scepticura, ti cu ne nădigi lobri, bine, scânt scobili roi, răgătnet covet celso, am bobeno ro daici treba, ar daici coda, nu, și mi-ți lepșt, ai xavu cure bine albate, ha, ce mi scămasul, nu, kitcha, ho, am îți amut cuatro, vitruiro, bagurian, scolis și ne bolba, daici treba, agustos bolos, esicneba. Europul standard de școală, otras pauze, ta bagis mșene bloba, tenderiu, gamut schade bulicoda, dasrule bulia, da gamarge bulic companiari, bagis mșene bloba, stai treba, ai uahlois mama vaši. Asta e o sigur, cu elaze didim nișne lovani, ai ori proiecti, romesat, ai se molodini tu cu elda, adiglobri mosahle, mai mtore, ce în școală, și sama sormoz dati bagis sau los bagurian și da bagis, ta se va asoci bagis cu asta. Asta e zalian nișne lovani, ai ha bagurian, stui scalari nebis problema. Imit oro, ეს არის ძველი საკანალიზაციო სისტემა და მთლიანად შესაცვლელია და არ ყოფნის უკვე ვერანაირი დებეტი ვერ ყოფნის ბაკურიანში იმხელა მშენებლობები მიმდინარეობდა და ხა ჩვენ მაქსიმალურად შევამცირეთ ეს დიდი apart მშენებლობები apart სასტუმროების მშენებლობები იმით ორო E ძალიან ზრდის კურორტის ინტენსივობას და ვერანაირი დებეტი ვერ წყლის, ვერ წყალარინებს, ვერაფერი ვეღარ უძლებს. Იმიტომ რომ ეს იყო სამთო საკადამრო კურორტი და გათვლილი იყო სულ სხვა ინტენსივობაზე და დღეს გვაქვს უკვე აი გაათმაგებული თუ არ ვიცი გაოცმაგებული ინტენსივობა. Ამიტომ მაქსიმალურად ჩვენ უნდა დავიჭიროთ, რაც გაფუჭებულია იმას ეხა ვერაფერს ვერ უზავთ, მაგრამ რაღაცნაირად დავიჭიროთ ეს სიტუაცია. Არამხოლოდ სასტუმროების მშენებლობაზე, არამედ პირადი ინტერესები სახლების მშენებლობაზე და სწორედ ასეთი ინდივიდუალური მომართვიანობაც ბაკურიანთან, ყიდვასთან დაკავშირებით და დასახლებასთან დაკავშირებით გააქტიურებულია. Სწორედ ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ეს ძალიან კარგია, პოპულარიზაციის კუთხით, განვითარების კუთხით ძალიან მნიშვნელოვანი, თუმცა ის დეტალები, რომელიც ახლა აღნიშნეთ, უნდა იყოს გათვალისწინებული შემაფერხებელი გარემოებების მიღმა. Თურქეთის ქალაქ ერზრუმთან დამეგობრებაზე უნდა ვისაუბროთ ახლა, რას გულისხმობს ეს? Კი ბატონო, ესე იგი მემორანდუმი რას მოიცავს? Კი ბატონო, აი მემორანდუმს ალბათ საბოლოოდ მოვაწერთ ხელს სექტემბერში.
noiembrie, chiar s-a mutat. Ești cei noi Borjomis municipalitate, scolgiș cu SIPI, Borjomis meria, da Erzurumis meria. Nu rătăt, oh, gădăuți cu tăt, hehla, Erzurum tân da me gobrăba. Erzurum iari, udi desi milioane, ani calaki romelit. Cei noi valedan, anu axalți chis municipalitate, calaki valedan. Să dacă cam să atunci avari cu cei de ba icrochavitet, da Erzurum tân mi bumulia, bag uriani vii, zălian nișunul sănătos atunci corotip Alan Dokeni. Dăm Alan Dokeni, cei noi sportmeni vii, zălian xirat. Cam caos holme, mai Robert Santos a trecut la Federația Suedeză președinte. Amitom, imediat pili garemo, puteți boda ic da, își turtier tobe bi davam care tu coiam perioadă, ciro gadaut scuite ro meri este, mi me marta, ramodeni me mi martule bi da, pirveli me mat vutchariro, sa medicină cu trei mai da, tot a da ibnen, da me vutchariro zaleg ciro de bamet că cei regiuns ro, cei regiuns nis paciente bi ma ari prin Istanbul și da vutcat zalean mart exit, automobilul a fost iarun, Erzurum și s-a dat țării. Uzar mazari clinică, bida, ai mesamet, pasem și emsa curebian, ce în pacientem. Esc, zau, dați revoluția, ca ai gușinați, ca gavușui. Ramundeni me pacienti da romit khres Istanbul shi miprinavt aravitar shemtkhovashi me otkhali tsakhvalt Erzurum shemetki es memorandumi moitsavs rogorc sportul mimartulebs aseve samedicino saganmanatleblo kvekneba zalyan mcidro urtiertoba tan ari mezobeli kveqana da zalyan khshirat stumrovda kstumroben da romelts sabolo septembershi davasrulebt albat Borjomis meri da Erzurumis meri ese memorandums moatsenen khers rasats aseve gavashobt zalyan zalyan mikharia ke rodis khrchebat uqo tkhilamurebits siamovnebis dro amdini sakmis pons Filamurebis, realist, dronaclebat, ceva, și magram nu mai intragăcent, vaher. Dar tu totuși auzile pe ele. Vaher, pimitoro, sportul ojahši, orgazrul, da, sport, ce am tu, s-ar zile, nici nu e lovanit. Și rol de profesiul, iar ce veniți să faceți? Ce mi, mevar germanisti, anu da, salt europuli, ma custam taurebuli, da, zalian, stilo, proragăța, germanul, este popularizația, mohtes region, și vitor, me pira, da, agori scole, salut de germanul, da, ca germanul, s-ar tamogrebuli, scole, bine. Aris interesi, mesajul. Aris interesi, ai sari interesi, rot cu at bakurian, și damat, es germanului, cacita vacansia, dar arată, micat, mi vrem în nații, da, bakurian, scola și vas, ali germanul. Da, sa interesi și tot. Ise tipe dnieri, da, ise melodebia, baușebi, da. Ai baușebi, nu ți-e tot, vas, al pe unde visea obrot, rabi ne pite biax, sore trașe de ghiax, baușebi, nu ți-e tot, vas, da, rat omaris, când se cutrebuli, masta ulebeli. Masta ulebeli, scand scoba, baușebi. Ghiștebi, masta ulebeli, vas, da, ce-mi profesia, da, mi-e tliro, e ca tresor managerul poziția zero. E, bavșuptan urtiertoba, mehmare, barovicoc, argi manager, imitora bavșuptan harzalian gulțurpeli, cu ala persa că te psiharul, psiharul, ta zustat, cu ala persa, ai rog, rasat, bavșuptan ima soak, te pe ca cem guntan, ai mei, o altă bednieri, baro, velodebi cem tanam șromlebs, vidza hiro, ise varcie, cem tanam șromlebi, margalite, bi, vitmet, kida, elza șevi, bida, ise uptril debi. Da, ის ინიცი ამასო იძახიარო, აი ჩვენც ფსიხარულით მოვდივართო სამსახურში და ეს არის ბედნიერება. რასაც აკეთებ სიხარული, სიყვარული და ერთობით, იქ შედეგი არის გარდაუვალი და აბსოლუტურად გეთანხმები. აი, არ ვიცი, ხა, მე ვთვლი რომ რაღაცა ბავშვებთან, ხა, ერთი წელი არც არის, რაც დაიწყეთ გერმანული და ისე აჭიკჭიკდნენ უკვე ამ გერმანულად, მე ვარ მართლა ბედნიერი. იმიტომ რომ მართლა ყველაფერში უნდა ჩადო რაღაცა გულის პატარა ნაწილი. როგორი უნდა იყოს მასწავლებელი? Ძალიან თბილი, ტკბილი და მეგობრული. Მე ნაკლად მითვლიან, რომ ყველა გიყვარსო და ძალიან როგორ შეიძლება ყველა გიყვარდესო და მე კიდე მგონი როგორ არ შეიძლება რომ არ გიყვარდეს, ხო? საინტერესო, აქ კონტრშეკითხვა არის აუცილებლად დასასმელი, როგორ შეიძლება რომ არ გიყვარდეს? არ გიყვარდეს, ხო? აი მართლა გარემოებების გამო ძალიან მიყვარს და ვიძახი რომ მენეჯერი რო ხარ, აი უმნიშვნელოვანესია, კონდეს გადაწყვეტილების მიღების უნარი პირველ რიგში, ადამიანებთან კომუნიკაცია, რა თქმა უნდა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი და რა ვიცი, აი კრიზისულ სიტუაციაში როგორ მართავს? ხო, აი კრიზისულ სიტუაციების მართვაც კარგად გამომდის. კარგად გამომდის, ხო, ძალიან, იმიტომ რომ აი კოვიდი რო იყო, იმ პერიოდში მე გუბერნიაში მუშაობდი, მუნიციპალიტეტებთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი ვიყავი და შემიძლია ვთქვა, რომ აი ისეთი კრიზისი იყო ამ პაციენტების გადაყვანა და ექვსივე მუნიციპალიტეტი ჩაბმული მყავდა და საკმაოდ ეფექტურად მართე კრიზისი, აი კოვიდის დროს კრიზის გულისხმობდა. Ragața, ძალიან ბევრი ადამიანი გადავარჩინე და ამით ვარ ძალიან ბედნიერი. Მაგრამ ამაში ყველაფერში მეხმარება ჩემი სამეგობრო და ჩემი პირადი კონტაქტები. Ამიტომ ყველა ჩემ თანამშრომლებს ვეუბნები, რომ არ დაგეზაროთ არასდროს, რომ ჩაიწეროთ ყველას
telefoni. Îndată zogi arit. Contacte bios da merte sau cunis în tavă. Imi tora me ce mi coala persoană ce de gustep, ce mi pira de contacte. Bizalian mehmare bata comunicația. Comunicația este contacte bis sori gama gane bata sori integrere ba unda mohtes chatia. Bizalian nișnolovani e sunarit. Sta amazurum ca ame xulat xulat greba este bizalian nișnolovani e cater. Nu tumza. Aris fi sunare bine amelit management istuis camu samușava blat zot nou gagicir datte meti mușava dacicir datrat standa olili argopila magali. Ora, radcuma unda. Ei, am să xursrulia tahali cu ce am tu simit oru. Am să agento și sheikna. Ei, să agento sheikna. Simit oru. Adgilzeve bahcuriani. Da, didi mit arbi gam clave buda probleme. Simit oru. Borjom se cutnu da manam de da. Radcuma unda. Zartuli e clam chela rai unda. Plus borjomi u coe calaxe calaxga da astro im chela. Da, arhitectur za zedam chedolo. Bi sam să xur. Ce am tu simit absolut oru. Tutsxo da. Sert o tan conia. Ce am chedolo ba infrastructura astan da. Se ce am tcom. Me guberniashi. Ce mi s-a curat o cultură, turism, sport, ideea upre sa ganmana tleblosiurcia ce mi. Magram, minda, ghitrat, roca, alibe, gunsta, am gunst și șen, acrav, salien, competenturi, adamianebi, meri agar ghicir supe, ai salien, arga ce mi zile, cu aru gaver, cu erogor, sedam, hedolobi, sam sa hur și aseve, arhitecturi, sa ai arhitecturi, sam sa hurim, ca scola zi ahal gazda, titom, tavari arhitecturi, o zdai cu sițelis bicim, ca stuili sidan, avi hoane, da gundițari, salien patara, o zdai otho, o zdai hutio, zdai cu sițelis. Kishdevi mat xedvaze da iseti mokrtelebul da mocitsebuli var ro ramze tkhovni chevdi var ai sheleba chem taobis khemtsvanelebi ro qav samsakhuris imatan ese da imat sanam ragatsa kitva unda dausva ai qvela sitqvas uptkhildebi imitoro es ari taoba mevtli romlemat mets am taobis ori shvili mqavs da mat cirdeba sva midgomebi sva mocitseba da sva gaptkhileba da ai kitvasats ro usvam es rogor sheizleba ai zalyan uptkhildebi am urtiertobebs da isa detalebs sakcevt quratghebas skrupulozurat rom es zalyan mishnolovan timokmedebs dadebitat sakmeze da zalyan didi madloba aseti siqvarulistvis sakmis siqvarulistvis da mravalmkhrivi mimartulebebis ganutarebistvis romelis pedagogikasats gulisxmobs martvasats gulisxmobs svadasva chartulobas sakanan მიმართულებებში სპორტის გააქტიურებას ჩანსაღი ცხოვრების წესს გულისხმობს და მოსახლეობაზე ზრუნვას რაც კიდევ ერთხელ უნდა აღინიშნოს რომ კვლავ ეკონომიკურ განვითარებაზე მოქმედებს დადებითად და ქვეყანაზე ზრუნვით შემოვიფარგლებით ამ არაჩვეულებრივ გარემოში. მე მინდა კიდევ ერთი მიმართულება 2025 წლის ჩემპიონატი განვიხილოთ, როგორ მიმდინარეობს, დაიწყეთ თუ არა უკვე მზადება. კი ბატონო. და როგორ აკონტროლებთ ამდენ მიმართულებას და არაკლებთ არც ერთ ცხურებას საინტერესო? 20-25 ბაკურიანი უმასპინძლებს ოლიმპიურ ფესტივალს ზამთრის სახეობებში. ჩვენ ვიმყოფებოდით იტალიაში, რომ ჩვენ როგორც მასპინძელ ქვეყანას და მასპინძელ რაიონს ბორჯომის მუნიციპალიტეტს მერი გვახდა ბატონი ოთარ არბოლიშვილი, გადმოეცა ეს გარდამავალი დროშა და რა თქმა უნდა მემორანდუმსაც მოეწერა ხელი თანამშრომლობის და დავიწყეთ უკვე 2025-ის მზადება, რა თქმა უნდა ორგანიზატორი არის ამის ჩვენი საქართველოს ოლიმპიური კომიტეტი და ვიცე-პრეზიდენტი მამუკა ხაბარელი და ყოველდღიურ რეჟიმში აქტიურად თანამშრომლობთ მათთან. რაც ყველაზე მნიშვნელოვანი ხა რაც შეიქმნა მსოფლიო ჩემპიონატისთვის ეს სპორტული ინფრასტრუქტურა დარჩა და არაჩვეულებრივია. Magram amas emateba kide biatlonis trasa, imito ro biatlonshits unda chatardes ekha es olimpiuri festival da tramplinebi. Nu tramplinebi ekha vnakhot rogor moestreba, imito ro chota rtuli situatsia tramplinebtan mimartebashi, imito ro mzgavs infrastruktura ara shenebula sakartveloshi. Ratkonda arts biatlonis, magram tramplinebtan upro sirtule gvaqs, magram didi imedi maqs ro erti maits moestreba. Nu satsigurao moednebits gaketdeba tbilishi, tsaqarashits da nu akats velodebits sadga albat 1500-1700-ამდე უცხო სპორტსმენს და ესეც რა თქმა უნდა კიდე დამატებითი ბენეფიტი იქნება ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი კურორტისთვის. ეკატერინე, როგორ ანაწილებთ ყურადღებას თანაბრად? იცით როგორ ხო საერთოდ ძალიან ეს ბავშვობიდან ჰიპერაქტიული ვარ, ეს ჩართული ვიყავი ყველაფერში და დღემდე ვარ ესე. მე ვიძახი რომ ასაკს და პოზიციებს ვქნით ადამიანები. ეხა ზოგს გონია რომ დაინიშნება ეხა რაღაცის უფროსა და რაღაცას ჩააბარებენ ის პოზიცია შექმნის იმ ადამიანს. იმ ხარეს უნდა გადაიხაროს. ანუ მე ჩემი მიდგომები მაქვს, ჩემი სტრატეგია მაქვს და რაღაცეთ სულ ვიძახი რომ კარგ მენეჯერს ცოტა ავანჭურაც უნდა კონდეს, ცოტა აი რაღაცა დოზი
მიღებულად დიპლომატიაც უნდა კონდეს, რომ რაღაცა ხო შედგე კარგ მენეჯერად. Სულ მინდა ხოლმე, რომ ჩემ თანამშრომლებს კი ვუტარებ ტრეინინგებს, მაგრამ აი რაღაცა ახალგაზრდათაობას. Მე არც კი ვიცი, რომელი ერთზე გავამახვილო ყურადღება, ქალები ქალისთვის მინდა აუცილებლად წამოვწიო დღევანდელ გადაცემაში, მისია და მიზნებიც უნდა მოვიკითხო, რას გულისხმობს ქალთა საერთაშორისო ორგანიზაცია. Მე გავაკეთე ქალთა საერთაშორისო ორგანიზაცია, რომელიც ახლა ჩაკეცილი მაქვს, იმიტომ რომ პარალელად არ შეიძლება რომ ვამუშაო. Მე მაშინ ცხოვრობდი ევროპაში, ნუ ჩეხეთში, პრაღაში, ჩემი შვილები იქ ცხოვრობდნენ და მეც იქ ვიყავი და ჩემთვის ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი, რომ გამეძლიერებინა ქალები, როგორც ფინანსურად, ასევე კარიერულად და დღემდე ვარ ესე, რომ ძალიან მინდა, რომ რაღაცა ქალებს ჰქონდეთ მეტი გამბედაობა, მეტი მიზანდასახულობა, რაღაც არ შეუშინდნენ და ძალიან კარგად გამომივიდა ამ ორგანიზაციაში მუშაობა, ჩამოვდიოდი, ხვდებოდი სხვადასხვა სეგმენტის ქალბატონებს, ვის რა მიმართულებით ჭირდებოდა გაძლიერება, ვასაქმებდი, ხვდებოდი მინისტრებს იმ პერიოდში პირდაპირ სიებით და ჩართული მყავდა ეს ქალბატონები სხვადასხვა ტრეინინგებში. ხა დღეს ამ ორგანიზაციას არ ვამუშავებ, მაგრამ შედეგი მაინც ახსენე. Კი, შედეგი არის და იგივე საქმიანობას ვაგრძელებ ამ ორგანიზაციის გარეშე. ბაკურიანში ქალები აქტიურები არიან? ქალები, მინდა გითხრათ, თუ ნახევარი ვართ ქალები და ჩვენ შევქვენით პრეცედენტი რეგიონში, რომ ყავს აგრეთვე საზოგადოებრივ ტრანსპორტზე ქალი მძღოლი. არაჩვეულებრივი ნატალია მესხი, რომელიც აი მართლა გუზგი ხარებს, რუადი ხარ ავტობუსში და ხვდება ესეთი მომღიმარი ადამიანი. სტერეოტიპით დაამსხვრია. ხო, აი ზოგადად ძალიან მიყვარს სტერეოტიპების დამსხვრევა. ის, რომ საჯარო მოხელი ხა მაინდამაინც ზედმეტად კოსტუმირებული უნდა იყოს და გარეთა, ნუ რაღაცა, ხო, მიყვარს სტერეოტიპების დამსხვრევა, შეიძლება ვთქვა. ეს ნათლად ჩანს და ძალიან სასარგებლო დამსხვრევ სტერეოტიპებს მინდა ვთქვა. ზოგადად მეტი ქალი მენეჯერულ პოზიციაზე. შემიძლია ეს თქვა ხმამაღლა, სულ ამბობ ხოლმე 64 არჩეული მე რიყავს და სამი ქალია სულ. მე ვიძახი, რომ თუ იქნება ეხა იქ 30 ან მეტი ქალი მერიც, რაღაცა მგონია, რომ უფრო დაბალანსდება ვითარება. უფრო დაბალანსდება ვითარება. ესე ქალები ისეთები ვართ უფრო რაღაცა. წინათ ვიხედებით მარჯვნივაც მარცხნივა. რა ვიცი, ხა კაცემ არ გიწყინონ, მაგრამ რაღაცნაირად გონია, რომ მეტი ქალი უნდა იყოს მენეჯერი. ბალანსი აუცილებლად უნდა იყოს, იმიტომ რომ სწორედ სხვადასხვა დატვირთვა აქვს ამას. ქალ მენეჯერს კიდევ სხვა უნარები აქვს, რომელიც კაც მენეჯერს არ აქვს და პირიქით. ეს ბალანსდება ცხადია. რა თქონდა, კაც მენეჯერებს და კაც თანამშრომლებსაც აი ზედმეტად გულისხმერად ვეპყრობ. არი ფიქროს ვინმე, რომ რაღაც ქალებს რაღაც პრივილეგირებულად ძალიან სწორად გავიგეთ, კი ბატონო, ძალიან სწორად გავიგეთ ის ბალანსი, რომელიც უნდა არსებობდეს, ყველა რესურსი უნდა იყოს გამოყენებული ქვეყნის განვითარებისთვის და არ შეიძლება რომ რომელიმე რესურსი იყოს მიჩქმალული და რა თქმა უნდა დაფარული. ეკატერინე, უღრმესი მადლობა მოგზაურობისთვის პირველ რიგში, ძალიან მნიშვნელოვანი გამოცდილებისთვის, იმ საქმის სიყვარულისთვის, რომელიც ნამდვილად ვიგრძენით ახლა და მნიშვნელოვანი სამომავლო გეგმისთვის. მთავარი სამომავლო გეგმა დაგვიტოვეთ, რომელზეც აუცილებლად გავაგრძელებთ საუბარს კლავ ქალების ნარატივში. თუმცა იმდენი საქმით ხართ დაკავებული, რომელი ერთზე კონცენტრირდება თავი. კი, ჩემი მთავარი სამომავლო გეგმა არის, რომ ეგრეთ წოდებული ბაკურიანის წრიული დაიწყოს ახ ამ წრიულის მოწესრიგება და რაღაცა შევქნათ ახალი ბაკურიანი იქ, იმიტომ რომ იცით როგორ ქაოტურად არის ყველაფერი ბაკურიანის და ამ წრიულზე გვინდა ყოველას ერთობლივად მთავრობას და ჩვენ ადგილობრივ ხელისუფლებას, რომ რაღაცა ახალი სიცოცხლე შევმატოთ წრიულით ბაკურიანს და ძალიან მინდა კიდე რომ ბაკურიანში გაцоცხდეს 100-წლიანი კუკუშკა ბორჯომ ბაკურიანის, რომელიც არ ფუნქციონირებს და სავიზიტო ბარათია ქვეყნის და რეგიონის და ბაკურიანის და ბოტანიკური ბაღის კარი უკვე ამ ზაფხულს გაიღება, რომელსაც 100-წლიანი ისტორია აქვს, ალპური ბოტანიკური ბაღი აქვს ბაკურიანში და იქაც ადამიანებმა შეძლონ უკვე ბოტანიკური ბაღის არეალში შესვლა და დათვალიერება. გეგმა უამრავი, შესრულებული პროექტი ბევრი, მცირე დროში ძალიან ბევრი კონცენტრირება, შემიძლია თამამად თქვა, ერთი წლის განმავლობაში და ცოტა მეტში ამდენი პროექტის ორგანიზება შედეგზე ორიენტირდება და კიდევ საომავლო გეგმების რა თქმა უნდა სრულყოფა, რომელიც ახლაც მიმდინარეობს პროცესში და გრძელვადიანი პერსპექტივით უკვე თანამშრომლობა საერთაშორისო მასშტაბით, ასევე კიდევ ერთხელ უნდა აღინიშნოს ზრუნვა ადგილობრივ მოსახლეობაზე ამ ყველაფრის სინდესი ქმნის საქმის სიყვარულს და შედეგს ქვეყნის განვითარებისთვის. დიდი მადლობა ეკატერინე მოგზაურობისთვის და სწორედ ამ მუხტის დატოვებისთვის. გელოდებით კვლავ, არ გემშვიდობებით დიდი ხნით. მადლობა. ბევრი გვექნება განსახილველი. ეკატერინე ორჯონიკიძე, ბაკურიანის განვითარების სააგენტოს თავმჯდომარე, ერთ-ერთი რეგალიით, თუმცა რეგალიური ჩავნათვალებ ცელია, როგორც გადაცემიდან მივხვდით და კიდევ მრავალს აღმოვაჩენთ დარწმუნებული ვარ მასთან თანამშრომლობით და მეგობრობით. აუცილებლად უნდა მოვიკითხოთ ის პროექტები, რომელიც საომავლო გეგმებში, ასე რომ ეკატერინე დიდი ხნით არ გემშვიდობება, წარმატებები მას და წარმატებები ჩვენ სამუშაო კურის საწყისია ცხადია ორშაბათ დღეს განსაკუთრებით ბული მობილიზება გვჭირდება იმისთვის რომ ძალიან სასარგებლო წარიმართოს საქმიანი კვირა. ხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 11:30-დან 20 წუთზე კლავ BMG TV-ს პირდაპირ ეთერში. ბედნიერ ორშაბათს გისურვებთ. დროებით.